ტახი რარულაძემ მას ჯერ კიდევ 92 წლის მოწვევის პარლამენტში კირილე მიმინოშვილი შეარქვა. დავით კლდიაშვილის ნაწარმოების გმირთან მას მხოლოდ უნებლიე ქცევები და მერყევი ხასიათი აკავშირებდა. ყოველთვის იყურებოდა მუშტებზე და როგორღაც ახერხებდა ყველა ხელისუფლების ნდობის მოპოვებას. ზუსტად 22 წელია საზოგადოება ამ ადამიანის კარიერულ აღმასვლას აკვირდება. აკაკი კაკო კაკი ბობოხიძე 22 წლის განმავლობაში ხან უზენაესი საბჭოს წევრი გახლდათ, ხან დეპუტატი და ხანაც იმერეთის მხარეში პრეზიდენტის რწმუნებული. ბობოხიძე ასეთ წარმატებას, როგორც ჩანს, ჟურნალისტების და პოლიტიკოსების ცემით აღწევს. თანაც ისე, რომ ამისთვის მის წინააღმდეგ აღძრული არც სისხლის სამართლის საქმე უნახავს ვინმეს და არც საყვედური უთქვამს ზემდგომს. პირიქით, ბობოხიძე ასეთი ტიპის ქცევით მავანთა ნდობის ხარისხის გამსაზღვრელი კოეფიციენტის უმაღლეს ნიშნულამდე აწევას ახერხებს. ხშირად საუბრობენ მის თანამდებობის პირისთვის შეუფერებელ ქცევაზე, მაგრამ ხას არავინ უსვამს იმ ამინს, რომელსაც ძმები ლევან და კაკო ბობოხიძეები ხონის რაიონში ქმნიან. კაკოია და ანატომიაში. მე ვიცი როგორ გადადგა შევარდნაძე, რადგან მაშინ მე ველაპარაკებოდი სულხან პაპაშვილს და მე დავაკავშირე ის მიშა სააკაშვილს. როდესაც მან 20 წუთიანი ულტიმატუმი მისცა და კრწანიში შესვლას აპირებდა. ულტიმატუმის ამოწურვამდე 5 წუთით ადრე პაპაშვილმა მითხრა შევარდნაძეს განცხადებას დავაწერინებთ, თუ მომცემთ გარანტიას, რომ არ მოკლავთო და ისიც გითხრა, კაცურად თუ თმის ღერი მაინც ჩამოუვარდება, მართალია ვერ მოგერევით, მაგრამ თავს მაინც შეგაკლავთო. შევარდნაძეს განცხადება დააწერინეს და მას საგანგებო მდგომარეობაც გამოაცხადა. ის იყო ნაძირალა, რომელიც მუდმივად სხვას აწერინებდა ხელს ყველა ცუდ დოკუმენტზე. აკაკი ბობოხიძე. მერერა რომ ეს ისტორია ჩვენ ჟურნალისტებმა, პოლიტიკოსებმა და ვარდების რევოლუციაში მონაწილე პირებმა სხვაგვარად ვიცით. ფაქტი ერთია, ასე დაიწყო კაკოია და პარლამენტი. სახელი მიღებულია ფრანგული სიტყვიდან პაღლე, რაც ლაპარაკს ნიშნავს, ლაპარაკის პროცესს, განხილვას. ტერმინი შემოღებულ იქნა იმ შეხვედრების აღსანიშნავად, სადაც მიმდინარეობდა განხილვა. ბობოხიძე აკაკი ივანის ძე. არჩევის ფორმა მაჟორიტარი საარჩევნო ბლოკი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამარჯვებული საქართველოსთვის. საარჩევნო უბანი 59 ქუთაისი. საქმიანობა პარლამენტში. ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარე. პირადი ინფორმაცია. დაბადების თარიღი 1964 წლის 14 სექტემბერი. დაბადების ადგილი ხონი, სოფელი გორდი. ოჯახური მდგომარეობა. დაოჯახებული ყავს მეუღლე და 2 შვილი. განათლება უმაღლესი სასწავლებელი თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი, სპეციალობა მათემატიკა, კვალიფიკაცია მათემატიკის მასწავლებელი. 1986-87 წლებში გახლდათ წულუკიძის დასწრებულ დაუსწრებელი საშუალო სკოლის ფიზიკა-მათემატიკის მასწავლებელი. 86-88 წლებში ქუთაისის პოლიტექნიკური ინსტიტუტის ასისტენტი. 88-90 წლებში ქუთაისის პოლიტექნიკური ინსტიტუტში უფროსი ლაბორანტი. 1990-92 წლებში გახლდათ საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს წევრი. 92 წელს საქართველოს რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭოში წამყვანი სახელმწიფო მრჩეველი. 92-დან 95 წლამდე გახლდათ საქართველოს პარლამენტის წევრი. 98-დან 2001 წლამდე საქართველოს სახალხო დამცველის აპარატში საქართველოს სახალხო დამცველის წმუნებული მთავარი სპეციალისტი. 2001-დან 2004 წლამდე აკაკი ბობოხიძე საქართველოს პარლამენტის წევრის სტატუსით სარგებლობდა. 2004-2005 წლებში ასევე გახლდათ პარლამენტის წევრი. 2005 წელს აკაკი ბობოხიძე იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატში სახელმწიფო რწმუნებულის სტატუსით სარგებლობდა. 2006 წელს გახლდათ საქართველოს თავდაცვის სამინისტროში ეროვნული გვარდიის დეპარტამენტის უფროსი. 2006-2007 წლებში ბობოხიძე იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის სტატუსით ბრუნდება. 2007-2008 წლებში აკაკი ბობოხიძე უკვე გუბერნატორი გახლავთ. 2008 წელს ის გახდა საქართველოს მე-7 მოწვევის პარლამენტის წევრი.
კაკო ბობოხიძემ როგორც ჩანს სიტყვა პარლამენტის მნიშვნელობა პარლამენტში ყოფნის თითქმის 10 წლიანი სტაჟის შემდეგაც კი ვერ გააცნობიერა. საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს წევრის ბოლო ქცევა რის გამოცმას კირილე მიმინაშვილს ამსგავსებენ საზოგადოებამ სულ რამდენიმე კვირის წინ ნახა. აკაკი ბობოხიძე იმ საჯარო მოხელეთა რიცხვში შედის, ვისაც ჟურნალისტის ცემის ფაქტითაც შეუძლია იყოს ამაღი. ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერში იმ დროს, როდესაც განხილვის თემას სიტყვის თავისუფლება გახდათ, ბობოხიძე არ მოერიდა მუშტი ჩაერტყა სახეში ცნობილი ჟურნალისტისთვის ირაკლი იმნაიშვილისთვის. კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ სიტყვა განხილვა და მასთან დაკავშირებული ყველა პროცესი აკაკი ბობოხიძესთვის უცხოა. კარგად მახსენდება თქვენი კოლეგა როგორ ცემა პირდაპირ ეთერში, რომ იმის შემდეგ ინგლისშია გადახვეწილი და მეგონი მოქალაქეობაც მიიღო და დარჩა ის. აი სწორედ ბობოხიძეების ნაირებმა განდევნეს ის ამ ქვეყნიდან, ეს ამ ადამიანის ბრალია მათ შორის. და სხვათა შორის მაშინ ბატონი ბობოხიძე გუბერნატორი იყო, პრეზიდენტის წმუნებული წარმომადგენელი იყო იმერეთის რეგიონში და პრეზიდენტის სახე იყო. აი რა არის სააკაშვილის სახე? ეს ძალიან კარგად გამოჩნდა, როცა მან მეოთხე ხელისუფლების წარმომადგენელს ჟურნალისტ თქვენ კოლეგას პირდაპირ ეთერში სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. ამიტომ მე მისი გამოხდომების თონოთ დარბეში არ მიკვირს. ეს არის ის პარლამენტის წევრი, რომელსაც ფრიად კარგად ეხერხება ამგვარი ნაბიჯების გადადგმა. 2011 წლის 5 მაისის მდგომარეობით აკაკი ბობოხიძის დეკლარაციაში შემდეგ მატერიალურ და არამატერიალურ ქონებას ხვდებით. ბობოხიძის სახელზე რეგისტრირებული საცხოვრებელი სახლი თბილისში, დიღომში მესამე კვარტალში 80 კვადრატული მეტრის ფართობით. მისი მეუღლის ნანა გოდერძიშვილის სახელზე ირიცხება საგარეჯოში, ქურდიანის აჩში 350 კვადრატული მეტრი. ასევე ნანა გოდერძიშვილს ეკუთვნის სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთის საგარეჯოში 45,000 კვადრატული მეტრის ოდენობით. აკაკი ბობოხიძის სახელზე რეგისტრირებული სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი საქართველოში, მცხეთაში, ლისში და მუხაწყაროში ფართობით 1200 კვადრატული მეტრი. ნანა გოდერძიშვილის სახელზე რეგისტრირებული სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი საგარეჯოში ასევე 1200 კვადრატული მეტრი. აკაკი ბობოხიძის და ნანა გოდერძიშვილის სახელზე ირიცხება საცხოვრებელი სახლი ვაშლიჯვარში 230 კვადრატული მეტრის ოდენობით, მშენებარე კორპუსში. გოდერძიშვილის სახელზეა რეგისტრირებული მსუბუქი ავტომანქანა Toyota RAV4 სახელმწიფო ნომრით MBA 555. იმ დროისთვის ბობოხიძეების ოჯახის საბანკო ანგარიშებზე შემდეგი ოდენობის თანხები ირიცხებოდა. აკაკი ბობოხიძე TBC ბანკის სახელფასო 2400 ლარი, ასევე ბობოხიძეს ეკუთვნის ბაზის ბანკში სახელფასო 100 ლარი. მისივე ანგარიშზე 30 ლარი რესპუბლიკა ბანკში, 14,000 ამერიკული დოლარი ირიცხება, ასევე დეპოზიტის სახით ბანკ რესპუბლიკაში, 16,000 დოლარი, ასევე დეპოზიტის სახით ბანკ რესპუბლიკაში. ხელზე აკაკი ბობოხიძეს იმ დროისთვის 12,000 ამერიკული დოლარი და 5,800 ლარი ჰქონდა. აკაკი ბობოხიძის მიერ 1 წლის განმავლობაში დეპუტატობისთვის მიღებულმა ხელფასმა 60,250 ლარი შეადგინა. გარდა ამისა, იმავე წელს გაუფორმებია ნასყიდობის ხელშეკრულება ბინათმშენებლობაზე, რაც 90,000 დოლარი დაუჭდა და აქვე გასავლის სახით მითითებულია 50,000 დოლარი. რაც შეეხება სხვა შემოსავალს და გასავალს, ბობოხიძის მეუღლეს ნანა გოდერძიშვილს სასოფლო სამეურნეო პროდუქციის რეალიზაციით 38,000 ლარი მიუღია. აკაკი ბობოხიძე იხდის სწავლის ქირას 1,600 ლარს, ქონების გადასახადს 2,000 ლარს და ასევე ბობოხიძესვე გადაუხდია რემონტის ფული, რამაც 28,000 ამერიკული დოლარი შეადგინა. თუმცა როგორც ირკვევა, ეს ბობოხიძეების ოჯახზე რიცხული ქონების და შემოსავლების სრული მონაცემები არ არის. იმ 8 თვის განმავლობაში, რაც იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციაში ვიმუშავე, განცხადების დაწერა მომიხდა 3-ჯერ. აკაკი ბობოხიძე საერთოდ ქუთაისში როცა ჩამოვიდა, მემხედველობაში მაქვს უკვე მეორე გუბერნატორობა. გავრცელდა მაშინვე ინფორმაცია, რომ მას აქვს საკმაოდ სოლიდური ვალები და ეს ვალი დაახლოებით 250,000 ლარზე მეტია, იმიტომ რომ მეგობრებთან ერთად რაღაც წარუმატებელი ბიზნეს პროექტი გამოუვიდა და გადავარდა და ფული უბრალოდ იძულებული გახდა, რომ ბანკის ესხები აეღო და დაეფარა ის რაღაც დავალიანებები. და გუბერნატორობის ვადის დასრულების ჟამს, როცა ის ქუთაისის მაჟორიტარი ხდებოდა, მას უკვე ეს ვალები აღარ ჰქონდა. ის ასევე ესე იგი, მან შეძლო ძალიან მოკლე ვადაში დაახლოებით წელიწადი იყო ალბათ გუბერნატორი მეორე ვადით, თუ შეიძლება ცოტა მეტი, ნამდვილად ვერ გეტყვით. მან მოახერხა ამის დაფარვა და ქუთაისში უბრალოდ ყველა მიცოდა, რომ ყველა ტენდერი რაც იმართებოდა და მაშინ ქუთაისის კეთილმოწყობაზე საკმაოდ დიდი ოდენობის თანხები მოდიოდა, ამიტომ ქუთაისის
მაჟორიტარი იყო ნინო ბურჯანაძე და ის ლობირებდა იმას, რომ ქუთაისის კეთილმოწყობაზე საკმაო რაოდენობის თანხები გამოყოფილიყო. ბობოხიძემ წარმატებით მოახერხა, რომ მოეშორებინა თანამდებობიდან ქუთაისის მაშინდელი მერი, რომელიც იყო ნინო ბურჯანაძის ახლო მეგობარი. ამის შემდგომ ბობოხიძე ნიშნავს ქუთაისის მერად თავის სიყრმის მეგობარს ხაზგასმით მინდა გითხრათ, რომ სრულიად არაკომპეტენტურ ადამიანს ნიკო გაჭკაჭიშვილს და ფაქტიური მერი ქუთაისის ხდება აკაკი ბობოხიძე. ანუ მის ხელშია ყველა ის ტენდერი, რომელიც ქუთაისის კეთილმოწყობისათვის იმართება და ქუთაისში ყველა მიცის, რომ ერთ-ერთმა ასეთმა ფირმამ იბერია 21-მა მას ამ ტენდერების მოგების სანაცვლოდ მადლიერების ნიშნად გარდა იმისა, რომ მათ შორის რაღაც ფინანსური გარიგებებიც იყო, გორჩი საკუთარ მამა პაპისეულ სახლში საცურაო აუზიც კი აუგო საკმაოდ ძვირადღირებული. აკაკი ბობოხიძეს და ქუთაისის ამჟამინდელ და იმერეთის ამჟამინდელ ხელმძღვანელობას ყავთ ერთი საერთო მფარველი და ეს გახლავთ ძალიან ახლომდგომი პრეზიდენტთან, პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი დათო ტყეშელაშვილი. სწორედ ის ლობირებს აბსოლუტურად ყველა საკითხს, რაც არის ქუთაისში, მას აქვს ბიზნესწილები ქუთაისის მერთან ერთად. და აკაკი ბობოხიძეს რაც შეეხება, ის ისევ მონაწილეობს მსგავს გარიგებებში, იმიტომ რომ გარკვეულწილად არის ჩართული მერთან ერთად და დათო ტყეშელაშვილთან ერთად აი ამ კორუფციულ სქემებში. მარტო ბრძანება არ არის საკმარისი. უნდა მიგისაჯონ, რომ იმერეთში, ანუ ჯოჯოხეთში წახვიდა რწმუნებულად. ეს განცხადება აკაკი ბობოხიძემ ერთი თვით ადრე გააკეთა გუბერნატორის პოსტზე დანიშვნამდე პარლამენტში. როგორც ანატომიის ადგილობრივმა ჟურნალისტმა იმერეთის რეგიონში მცხოვრები პირებისგან გაარკვია, ბობოხიძემ გუბერნატორობის პერიოდში საკმაოდ წარმომადგენლობითი კაპიტალი დააგროვა. სწორედ ამ პერიოდს უკავშირებენ ბობოხიძის ყოფილი გუნდის წევრები იმერეთის გუბერნატორის არადეკლარირებულ შემოსავლებს. ყველაზე გრანდიოზული დივიდენდი ბობოხიძის წილად, როგორც ადგილობრივები პირად საუბარში აცხადებენ, მაინც ეგრეთ წოდებულ ქუთაისურ შარდენზე მოდის, რომლის რეაბილიტაცია აღშენებლობისათვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 30 მილიონი გამოიყო. მაგრამ შესასრულებელი სამუშაოების შესარჩევი ტენდერის არ ჩატარებისა და პირდაპირი დავალების წესით კომპანია თბილისის შემოყვანაზე გაწეული ამაგისთვის რწმუნებულის წილი 15%-ით განისაზღვრა. ანატომიის კონფიდენციალური წყარო იმას აწყობა, რომ ეს კომპანია ეგრეთ წოდებული სმეტის შედგენისას ყველა მშენებლობიდან 15%-ს სულ გრძელად აძლევს პროკურატურას. გავრცელებული ინფორმაციით კაკო ბობოხიძის ანგარიშზე მოდის ასევე ქუთაისში წარმატებით მომუშავე ბრენდისგან ელიტ ელექტრონიქსისგან მიღებული 20%-იანი წილი, რაც ამ კონკრეტულ ფირმას ქალაქში მუშაობის ნებართვის ფასად დაუჯდა. იმერეთის რეგიონის ერთ-ერთ კუთხეს უკვე არა ხონს, არამედ კაკოეცს ეძახიან. კაკოეცს მთის ქაჯი, ბენ ლადენა და ღელეს მარჩვი მართავენ. ეს ზედმეტსახელები როგორც ხონელებისთვის, ისე ძმე ბობოხიძეებისა და მათი მამიდაშვილის ვალერი ყურაშვილისთვის ამ უკანასკნელმა პირადი მცხოვრობიდან მხარის სამეურნეო ნაწილის გამგეობამდე მიაღწია, უცხო ნამდვილად არაა. ხონელები დაუფარავად აცხადებენ, რომ ყველაზე დიდ კორუფციას ადგილი ხონის ერთ-ერთ რაიონულ ცენტრში აქვს. აქ ყველა ობიექტის მფლობელი იმერეთის გუბერნატორის ძმის ლევან ბობოხიძის მითითებით წინასწარ შემუშავებული გრაფიკის დაცვით ნაციონალების ადგილობრივ ორგანიზაციას მოჭრილ თანხებს ურიცხავს. როგორც მოგეხსენებათ, ლევან ბობოხიძე ნაციონალური პარტიის თავმჯდომარეა ხონის რაიონში. გაზეთი ვერსიის ინფორმაციით, კაკო ბობოხიძე მხარეში მოღვაწეობის მანძილზე კანონით აკრძალული საჩუქრებიც მიიღო, რაც ქვეყანაში მოქმედი კონსტიტუციით დაუშვებელია. სამხარეო ადმინისტრაციიდან გაცემულ დოკუმენტებში ვკითხულობთ, რომ ქალაქ ქუთაისში ბინლაინის კომერციული ცენტრის გახსნის დღეს მობიტელმა გადასცა, ხოლო მიმღებმა კაკო ბობოხიძემ მიიღო საჩუქრად მობილური ტელეფონი Nokia 8600, რომლის ღირებულება შეადგენს 1600 ლარს. აგრეთვე 200 ლარის ღირებულების ბინლაინის სიმბარათი. ასევე დოკუმენტურად დადასტურებულია რწმუნებულის მეორე ძვირად ღირებული საჩუქარიც, რომელიც ბობოხიძეს შპს ჯეოსელმა გადასცა. აღნიშნული კომპანიის რეალიზაციის დირექტორის მარია მასათიანის წერილში ვკითხულობთ, რომ სურვილი გვაქვს საქართველოს პრეზიდენტის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატს იმერეთში შემოგთავაზოთ ჯეოსელის კორპორატიული პაკეტი და საჩუქრად გადმოგცეთ მობილური ტელეფონი Sony Ericsson 990 და ჯეოსელის ნომრები. საბაზრო ღირებულება 1055 ლარი. დოკუმენტი დათარიღებულია 2007 წლის 30 აპრილით. ცნობილი ხდება, რომ ბობოხიძეებმა საჩუქრად მიიღეს კომპანია მაგთისგან მობილური ტელეფონი და სახალხო ბანკისგან ნოუთბუქი, თუმცა ამ ორ საჩუქარზე სამხარეო ადმინისტრაციამ დოკუმენტი აღარ გასცა. პარლამენტში ბობოხიძის მიერ დაწყებული ჩხუბის მოტივად საქართველოს მიერ რუსეთთან დაწყებული ომი გახდა. ეს პეტრე მამრაძემ თქვა მანამდე ტალევინმა და მერე კონდოლის არაისმა, მაგრამ ბობოხიძეს მამრაძისგან ნათქვა მიაწყინა. ამ დროს კი ირკვევა, რომ 2008 წლის 8 აგვისტოს დღეს, როდესაც ომი დაიწყო,
ბობოხიძის ძმა მონაწილეობა არა ომში, არამედ ტენდერში მიიღო. შენობა ფართი მინიშნებულია ყველაფერი, იყო აუქციონზე გატანილი და ეს ლევან ბობოხიძემ შეისყიდა. და 2008 წლის 8 აგვისტოს, როცა ომი მძინვარებდა საქართველოში, ის ამ დროს აუქციონს ატარებდა ქუთაისში. აგერ არის ეს დოკუმენტი. იმ პოლიტიკური ოპოზიციური სპექტრიდან, რომელიც დღეს საქართველოშია, აბსოლუტურად ყველას ვიცნობ და არა 1 და 2 წელი. პრაქტიკულად ყველა მათგანია ერთხელ მაინც ხელისუფლებაში ნამყოფი და მიმაჩნია, რომ ყველაა ჩაჭრილი იმ გამოცდაში, რომელიც როგორც ხელისუფალს მათ ცხოვრებამ დაუყენა. ამ სიტყვების ავტორი აკაკი ბობოხიძე ხელისუფლებაში ყოფნის 20 წელიწადს ითვლის და ანატომიას ინტერვიუზე უარსეუბნება. შესაბამისად, მისი პოლიტიკური უკვდავების წყლის საიდუმლოდ რჩება. კაკოიადაკი გრძელდება. სხვათაშორის, აი ერთი ხიდან მოწყვეტილი 2 ვაშლია ბატონო გიორგი და ეს ბუნების გარდაუვალი კანონია. და ამას თქვენ რო გონიათ, რომ მიხეილ სააკაშვილი არის ღმერთი და ის უზრუნველყოფს, ჩვენ ასე არ გონიათ. 20 წელი ხელისუფლებაში, დეპუტატების და ჟურნალისტების ცემის, ბიზნესწილების სწორად მართვის და ომის დროს ტენდერებში მონაწილეობის ხარჯზე. იქნებ მხოლოდ მას მოსდის თავში ისეთი იდეები, როგორიც პარლამენტის შენობის ქუთაისში გადატანაა. იქნებ ის არის ერთადერთი, ვისაც პრეზიდენტი უსიტყვოდ ეთანხმება. იქნებ ის და პრეზიდენტი გვანან ერთმანეთს. იქნებ ამაშია მისი პოლიტიკური უკვდავების წყლის საიდუმლო. შემდეგ პარასკევამდე მოუფრთხილდეთ საკუთარ ანატომიას.